نبرتويس كارشة. برصتي باتي ماري ورقابة ده وده شيمشيلو بس. برصتي باتي ماري ورقابة ده وده تويت تازية نبيس ميخان بس. برصتي باتي ماري ورقابة ده وده ساحة خدام سولي سات ميت سيرليس. داتس راست. ناتشنالوري مدرأو بيس سرما كاكي مينا شو مغوشين ساشيل خسولة بيس داتس سبولة ببشي أرسبولم دكوماري وبازي ساوبرا. ميس إنفورماتي درس دراو بيت سيخبي. كريمنالوري أفتوري دتا بيس دا كوردا بيس مير أدمينستراتسيب تان شتخ مبيتي مرتبة. مينا شو ما سبيسيالوري سكيمات سارموادجينا. درس كي ساشيل خسولة بيس سيستميس ميمرت. كيدا وخالي برالد ببيت سامو قنا دا განაც ხადარომ ეგრეთ წოდებული მაყურებლების მიერ ზეწოლის გამო ერთ-ერთმა პატიმარმა თვითმკვლელობას სცადა. სუბარის პასუხად კი მინაშულმა დღეს საშჯელ ახსულების ამჟამინდელი მინისტრის მიერ უფლებადამცველობის პერიოდში დაწერილი ერთ-ერთი ანგარიშიდან ციტატა წაიკითხა. საშჯელ ახსულების დეპარტამენტში ახალი ადმინისტრაციის მოსვლის შემდეგ, ეს არის ბაჩოახალაის ადმინისტრაცია, ვითარებამ მკვეთრად შეიცვალა. დაიწყო რეალური და ძალიან მკაცრი ბრძოლა კორუფციასთან და საშჯელ ახსულების სისტემაში ნარკოტიკების გავრცელებასთან. ჯერ ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდები, შემდეგ კი მათთან ყველაზე ახლოს დგომი პირები, ეგრეთ წოდებული მაყურებლები მოაშორეს სხვა პატიმრებს და ცალკე მეშვიდე საპყრობილეში მოათავსეს. ისინი ისეთსავე რეჟიმში იმყოფებიან, როგორც სხვა პატიმრები. ამ პროცესს გააფრთებული წინააღმდეგობა მოყვა კრიმინალური სამყაროს მხრიდან. ეს არის ბატონის ოზარ სუბარის სიტყვები, რომელიც სრულ წინააღმდეგობაშია იმ კომენტარისგან, რომელიც მან დღეს გააკეთა. საშჯელო ხსულების სამინისტროში მიაჩნიათ, რომ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან მსგავსი ბრალდებები მიუღებელია, რადგან სუბარის მოადგილის არჩილ თალაკვაძის განცხადებით, პატიმართა წამება სწორედ ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში ხდებოდა. მან ასეთი ფაქტების ვრცელი ჩამონათვალიც წარმოადგინა. მისი თქმით, სასტიკი წამების შემდეგ პატიმრებს მიცვალებულებთან პროზექტურაში ტოვებდნენ. თალაკვაძემ დღეს ერთ-ერთ მსჯავრდებულზეც ისაუბრა, რომელიც მისი თქმით, ერთი კვირის განმავლობაში კარცერში კიდურებით ყავდა ჩამოკიდებული, რის შემდეგაც მან ორივე კიდურის დეფორმაცია მიიღო. მინიმუმ 9 შეცდომა დაუშვა თავის პრეზენტაციაში. ადამიანები, რომლებიც დაასახელა, სრულიად სხვა დაწესებულებაში იმყოფებიან, წარმოადგინა სამი წლის წინანდელი რეალობა, როდესაც საერთო რეჟიმი არსებობდა და ის სამი წელია კანონმდებლობაში გაუქმებულია, და ასევე ერთი ადამიანი, რომელსაც მან ისაუბრა, საერთოდ არც იხდიდა და არც დღეს არ იხდის საჯელს, რომ არაფერი თქვა კარცერზე, რომელიც ქსანში საერთოდ არ არსებობს. ეს ფაქტობრივი შეცდომები ახლდა თან მის პრეზენტაციას. სუბარმა კი დღეს იმ აღმოჩენილ ვიდეო ჩანაწერებზე ისაუბრა, რომელსაც მის თქმით პატიმრებზე შანტაჟისთვის იყენებდნენ. სუბარის თქმით, ამ ვიდეოებზე მსჯავრდებულისა და მათი მეუღლეების ცხოვრების სცენებია გადაღებული. ჩვენ აღმოვაჩინეთ ზოგიერთ დაწესებულებაში ჩამწერები, ესე ვიდეო ჩამწერები თვით გრძელვადიანი პაემნების ოთახებში, სადაც ზოგიერთი პატიმრის მის მეუღლესთან ცხოვრების სცენები ჰქონდათ გადაღებული და შემდეგ ამას იყენებდნენ ამ პატიმრების თუ მათი ოჯახის წევრების შანტაჟისთვის. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში, რომელიც ციხეებში მონიტორინგს წინა ხელისუფლების პერიოდშიც ახორციელებდა, აცხადებენ, რომ მსჯავრდებულების მიმართ სასტიკი მოპყრობა აღარ ხდება და ამ კუთხით საჩივრების რიცხვმა იკლო. თუმცა ეკა ფოფხაძე ამბობს, რომ ახალი ხელისუფლების პერიოდში ციხეებში პატიმრებს შორის დაპირისპირების ფაქტებია გახშირებული. ჩვენი ინფორმაციით, ესეთი სასტიკი მოპყრობა პატიმრების მიმართ არ ხორციელდება, ისისაც იკე რაც წლების განმავლობაში იყო დამკვიდრებული, შეიძლება ითქვას პრაქტიკულად აღმოფხრელია. ანუ პატიმრები საჩივრად ჩვენ ამ კუთხით არ ვღებულობთ. მაგრამ არის სხვადასხვა შემთხვევები, როდესაც პატიმრებს აქვთ პრობლემები, მაგალითად ეხლა უფრო იმატა პატიმრებს ერთმანეთ შორის დაპირისპირებამ და პატიმრებს შორის კონფლიქტებმა. თქვენ იცით ერთ-ერთი საქმე, ლევან კორტავას საქმე, რომელთან დაკავშირებითაც საზოგადოებისთვის უკვე ცნობილია ყველასთვის, როცა პატიმარი გარდაიცვალა იმის შედეგად, რომ ის სხვა პატიმრებმა სცემეს. საშჯელო ხსულების მინისტრის მოადგილის ინფორმაციით, წინა ადმინისტრაციის პირობებში 38 პატიმარს სცემის შედეგად ყურის დაფის აპკები აქვთ გაკლეჯილი.
45 ადამიანს კი უკვე გაუკეთდა სახის ძვლების და ცხვირის მოტეხილობების რთული ოპერაცია. 150-ზე მეტ პატიმარს ცემის შედეგად შეზღუდული აქვს შესაძლებლობები. მათი უმრავლესობა ეტლს არის მიჯაჭვული. 66 მსჯავრდებული კი მძიმე ფსიქიკური მდგომარეობით ფსიქიატრულ საავადმყოფოშია გადაყვანილი. არჩილ თალაკვაძის ინფორმაციითვე სწორედ წინა ხელისუფლების დროს მომაკვდავი მსჯავრდებულები ბოლო საათებში სამოქალაქო საავადმყოფოებში გადაყავდათ, რათა სიკვდილის შემთხვევები ციხის გარეთ დაფიქსირებულიყო.